გასაცილებლად ჩამოსულია მოსკოვიდან ჩვენთან სტუმრად. Ანუ ეს არის პირველი ასაკობრივ ერთობლივი შეხვედრა ნიცმაღრავი კომის და სმოტრა რუსი. Უდაროდ ცნობილი არის ეს ადამიანი, დაინტერესდა ჩვენი, დაგაურჩენი, თვითონაც თან მიჩნევდეს დამუშავებით არის ქართველი და ძალიან უხარულია, რომ ეს საქართველოში არის ჩვენთან სტუმრად. Задება აქ არის ორი მიზანი, რომ ჩემი მესამე ვიდეო ფილმი სამართლის დოკუმენტალური ფილმი საქართველოზე. ანუ აქედან გამომდინარე, ჩვენ შეგვაც უკვე მივდივართ საქართველოში ტურით, უნდა ჩავიდეთ ყველგან, მოვიაროთ ქუთაისი, ზუგდიდი, ბათუმი, კახეთი და ასე შემდეგ. ანუ არაფერს ხავს საქართველოს. დევანდელი დღის დასკვნას რა შეეხება? ეს არის ჩვენი პირველი შეკრება. ამის გამო შეკრებები გამართება ყოველ თვეს, ოღონდ დევანდელისგან განსხვავებით. ყოველ წელს ჩვენ შეკრებაზე იქნება პროფესიონალური გადაღება, ნუ გადაღება დღესაც არის, მაგრამ იქნება ალბათ პარტი ჩვენი ოქროს წევრები, ანუ მის არის ჩვენი ოქროს წევრები, ჩვენი საიტის ან ჩვენი გუნდის წევრები, ყველა ამ გადაღების მერე, ამ გადაღების მერე ყველა ერთად მივიღოთ მივიღოთ თბილისის რავი 1-1 2-დან ყველაზე პრესტიჟულ რესტორანში ერთი არის სულ ბაგრატიონი, მეორე რესტორანი აგარაკი, ჩვენი ოფიციალური პარტნიორები არიან და ალბათ გვეძება ყოველ წელს უკვე იქ. Агрето ჩვენი голд мемберებისთვის და ჩვენი გუნდის წევრებისთვის ნებისმიერ მაგ რესტორანში, გინდა ბაგრატიონში, გინდა აგარაკში არის 80%-იანი ფასდაკლება. მარტო იმიტომ რომ იყო ჩვენი ოქროსები და ჩვენი გუნდის წევრები. არის კიდე ბევრი პარტნიორი ორგანიზაციები, რომელთა სიას გამოქვეყნება მიახლოებით ერთ თვეში, ანუ შემდეგ შეხვედრამდე. დევანდელ შეხვედრას რაც შეეხება, აქედან ყველა გადავდივართ მცხეთაში, გადაიღეთ 4 კამერა და ჩვენი მთავარი მიზანია შევამჩნიოთ ვის რა შეუძლია. ანუ ყველა სწორო იმაზე ზედმეტი არ გააკეთოს, ვიდრე მას რეალურად შეუძლია რაღაცა ინციდენტის ადგილი არ კონდეს, მაგრამ ჩვენს ბაჭურის ერიგი ძალიან დაინტერესებულია ვის შეუძლია საქართველოში მართლა ნორმალურად სიახლე და კამერების გადაღება რომ გადავიღოთ და ვის კამერაში კარგად მოხდება, ვის რამეს კარგად გააკეთებს, ანუსი იქნება, გასვლა იქნება თუ გამოსვლა იქნება, ყველა იქნება შემჩნეული. ასე თქვა ერთგვარი ადგილში რუკია და ამ ყველა ადამიანი დაინტერესდება ჩვენი სამომავლოს. კიდევ გარდა იმისა რომ ჩვენ გვქონდა ყოველდღიური შეკრებები, ეს სახე ჩამოვიდა თავიანთი მანქანები, დიდი თუ სოფი და კონცერტები უკვე ბათუმში, ანუ ჩვენი მეორე ერთობლივი სპექტაკლი შედგება ბათუმში და შემდეგ უკვე ის ხალხი რომელიც ცოტა გამორჩეული იქნება, ცოტა კარგად ატარებდა, ასე თქვა ეს მისასაკითხი, უკვე ჩვენი ტურით მოსკოვში ამასაც უბრალოდ აგენდა გამონდარე დღეს არის ერთგვარი არჩევნის წინ და ვიბრისულობდი ყველა კარგად თავს წარმოვაჩენთ, ვისაც რამე მართლა შეუძლია და მაგალითარება ნორმალურად იცის. დევანდელი მთელი დევანდელი დღის მიზანი არის ეს არის ერთგვარი არჩევნის ტური. შემდეგში კიდევ რავი, რაც იქნება აგესენით და უფრო უკეთესად, უფრო უკეთესად ყველაფერს გაიგებს, უფრო საერთოდ დარეგისტრირდები და მე საერთოდ დროებით ერთი 10 დღე მოწყვეტილი ვიქნე, იმიტომ რომ საქართველოში ასე ვთქვათ, უნდა მოგზაუროთ, 10 დღის მერე ყველაფერი დაიდება და ყველაფერი გაიასწრება და იქიდან გამომდინარე უკვე საიდიდან მიიღოთ ყველა დანარჩენ ინფორმაციას. ეხლა ელაპარაკებს გუბერნიორი. Давай, Эрик. Здравствуйте, грузины. Очень приятно оказаться в своей исторической родине. Приехал первый раз. Никогда не мог понять, откуда такая любовь к скорости. Вот понятно. Здесь история шла от Феррари. Хотелось давно сюда приехать. Зовут Эрик Давидович, являюсь владельцем smotra.ru портала автомобильного. Приехали, сделали встречу в InfoDrive и smotra.ru. Всех людей во всем мире, неважно, это Европа, Германия, Франция, Россия, Грузия, смысл я вижу везде один и тот же. Просто любовь безумно к тачкам. Я понимаю, что здесь BMW, конечно, больше. Меня это радует. Mercedes и Audi, программа. Главное, Audi очень много. Программа у нас достаточно веселая в ближайшие дни. Снимаем документальный фильм по людей в Грузии, про жизнь в Грузии, что такое настоящая грузинская автомобильная любовь. Это, наверное, основная цель.
тренинг всего мира. Что это такое? Как это выглядит? Каждую часть наваливает огромное количество эмоций. Того, что здесь происходит, потому что все обновили, и, наверное, уже не видите. Да? Я смотрю сквозь камеру, смотрю вот туда на горы, думаю, давай. Очень тепло нас встретили. Я бы сказал, яростно, горячо. Хотелось бы, чтобы во всех странах автомобильная любовь, она как-то постоянно модифицируется, да? Появился интернет. Только благодаря интернету появилось огромное количество людей, которые по интересам собираются в одном и том же объекте, в одной и той же точке. И я считаю, чем больше люди будут общаться, тем быстрее они будут развиваться, тем больше они будут знать о машинах. Потому что чем больше в технологическое направление автомобильное будет уходить интеллектуальное развитие людей, я считаю, тем круче, наверное, и лучше. Ниже туда мог его, ниже. Сегодня мы будем, безусловно, снимать самых лютых водителей, да, и мы хотели бы увидеть самые лютые картинки пилотирования, но при этом, чтобы это было безопасно, однозначно хотелось бы спросить всех, тех, кто будет сегодня ездить на камеру, отдавали себе отчет в своих действиях, главное в том, к чему они могут привести. Только мастер останется. Все. Все понятно. Это ж можно сейчас начать. Зарик, чем грибы? Спойлер на голову расставали. Камера строго. Чувствую. Ара.